დადგინდა, რომ ბრალდებულებმა რამდენიმე მოქალაქის ინტერნეტ ბანკის პირადი მონაცემები მოტყუებით მოიპოვეს და მათი გამოყენებით სხვადასხვა მიკროსაფინანსო ორგანიზაციებიდან სესხები აიღეს. დაკავებულების სესხის დამტკიცების შემდეგ აღნიშნულ თანხას მათთვის ხელმისაწვდომ ანგარიშზე რიცხავდნენ, საიდანაც ხდებოდა თანხის განაღდება. აღნიშნული სქემით ბრალდებულების საკრედიტო დაწესებულებებიდან 15,000 ლარს უკანონოდ დაეუფლნენ. გამოძიება კომპიუტერული სისტემის ხელყოფის, კომპიუტერულ სისტემაში უნებართვო შეღწევისა და თაღლითობის ფაქტზე მიმდინარეობს.